ეს იყო ორდღიანი ტრენინგი, რომელიც ჩატარდა დარგის წამყვანი მაღალკვალიფიციური სპეციალისტის მიერ. აქცენტები გაკეთდა ჩვენთვის საინტერესო თემატიკაზე, ნუმერაციისა და დამისამართების ასპექტებიდან გამომდინარე და ამან საშუალება მოგვცა ერთობლივად ტრენერთან ერთად შეგვაფასებინა არსებული ბიზნეს პროცესები და გვემსჯელა შემდგომი განვითარების შესაძლებლობებზე. ყვარლის სასწავლო ცენტრში საჯარო რეესტრის სამისამართო დეპარტამენტის თანამშრომლებისთვის ჩატარდა ტრენინგი. ტრენინგის თემატიკა მოიცავდა საკითხებს სამშენებლო კოდექსის და ამ კოდექსის თანმდევი ნორმატიული აქტებიდან. პრინციპში გამოიკვეთა მიმდინარეობისას ტრენინგის, რომ საკითხები ნამდვილად საინტერესო იყო მონაწილეებისთვის. ტრენინგს ორმაგად საინტერესოს ხდიდა ის საკითხი, რომ თავად მონაწილეები იყვნენ დაინტერესებულები. დადებითად ავახასიათებდი ჩატარებულ ტრენინგს, რომელსაც თავისი მიზნობრიობა ჰქონდა და ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ მიზნობრიობას ტრენინგის ბოლოს ნამდვილად მივაღწიეთ.